კარგით, დაგემშვიდობებით. ნახსენი ეხლა გამოუშვი. მე მაგრავი ნერვიულე. ერთ-ერთი გისმეთ? ერთი-ერთი თუ ერთი-ოთხი-ოთხი? ანუ ერთი-ოთხი-ოთხის ერთ-ერთი გისმეთ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? საშვი მინდა, სახლში ვარ, ბრუნდები 9 საათამდე. სად უნდა დაბრუნდეთ? ფარცხანა ყანევში. და სად იმყოფებით ეხლა? თბილისში. აღარ დაბრუნდეთ? მადლობა, ისე კაი ადგილია. არაფერს. ბექუნა, ეგრე რა პოჩი უთხარი? პროსტა რა გავეხუმრე რა იყო რა ვარია. აუ, შენ იხუმრე და გავსე თბილისში ჩამოსულებით რა. აი ეხლა მომცა რა გაცა. ის მოგიყევი გიო, რა გამიკეთა? არა, რა გამიკეთა? მოკლედ ტიკტოკში იმ დღეს ვიყავი ასულია მაგ. აი ხო არ გაცდიან რა. აჰა. თქვენ იმყოფებით მომდინის რეჟიმში. შეგახსენოთ, რომ რიგში ხართ 285. გაცდიანი მე მომხალას რა. მოკლედ, დიასთან ყავი მაგას სასწული და იცი რა მთხოვა? რაო. საშოვი მთხოვა. აი რა, მერე? რა მერე არ მივეცი. აუ ეკუნა, საშვე მაინც მიგეცა რა. აა, ხატა. ალო. ჰეი. ალო. ა 144-ა 1-4-4? ალო, ფუ, ფუ. მიპასუხა ძვირებ კაცო, რომელი ხართ მან? ალო. დიახ ბატონო, გიგისმენთ, მეგონა სიჩუმეზე მიცნობდით. ა თქვენ ნორმალურები ხართ კაცო საერთოდ? რა გნებავთ ბატონო, გისმენთ? საშვი მინდა, საშვი რა მინდა ტორტი? საშვი 1 წუთით. არ მაქვს ბატონო საშვი. რას მეკაიფებით? საშვი მომეცით მეთქით, როზე კაცო დამაგვიანდა. კარგი, კარგი, საიდან ბრძანდებით? გურჯაანიდან. გურჯაანიდან. ვაიმე, სამწუხაროა, მაგრამ თქვენზე საშუალგაცემა ვერ განხორციელდება. რატო, კაცო, რატო? იმიტომ ბატონო, რომ უფროსი ყავს თელავიდან და გვიკრძალავს გურჯაანელებზე საშუალგაცემას. კარგად ხანდებოდი. აკა, აკა. ძალიან მაგარი იყო. ძალიან მაგარი იყო. აუ, ეხლა მინდა ცხრიანი ერთით ალე 0 გისმეთ, ისე კი არა 1-4-4 გისმეთ? გამარჯობა, საშვი მინდა მანქანას. რა ფერია? შავი. შავი, ნომერი მითხარით? აა 008 კაკა. 008 შავი. წავიდა. ბოდიში რაშვი. აა ვამოწმე ფერთი წუთით რა. კარგი რა. გადავამოწმე და სამწუხაროდ ვერ მოიგეთ საშვი. ვერ მოვიგე რასქვი? რა ვქნა გენაცვალე, ყოლო და წითელი მანქანა 001 ნომრით და მოიგებდით საშვს. ეს აბიტი. 1-4-4 გისმენთ? ალო, გამარჯობა, ისე საშვი მინდა სასწრაფოთ რა, სასწრაფო ვერ ახერხებს. მოსვას ჩემს ცოლი მშობიაროს და გეხვეწებით რა, იქნებ რამე მომიხერხოთ. აა, კი ბატონო, ასაკი მითხარით? აა, ჩემი? არა, თქვენი რა გვინდა, თქვენი მეუღლის. აა, 25 წლის არის. 25-ის. და თქვენი? აბა თქვენი არ გვინდაო? არა, ის წეღან არ გვინდო და ეხლა გვინდა. აა, 29. 29. კი ბატონო. აა თქვენი ავტომობილის ნომერი უნდა მითხრათ. აა GM 783 GM-ი. აა ავტომობილის ფერი? აა ყვითელი, ცოტა სწრაფად რა ქო ზანია. ყვითელი. ავტომობილის გამოშვების წელი? აიმე 2004. აუ, აა, კაი, აღარ მინდა, არა, всё, დაიბადა. ვაიმე, რა საყვარელია. მეგილოცა. გამიხარე, ჭიპარს თქვენ ჩუქნით. ეკუშ, ეკუშ. ისე რა. აა 1-4-4 გისმენთ, დიახ. 1-4-4 გისმენთ. საშვი, სად იმყოფებით? კარგი, გაცი. აა ვერ მოგცემთ სამწუხაროდ, ვერ მოგცემთ. ვედა. აბა, როგორ მიდის საქმეები? კარგად, არა, ბატონო, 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 ბატონო. კარგად, აა ყველა ფერი. ზარებით. ო, კარგი, შემოგივლით ხა. აა ბატონო ზურა. დღეს პრემია იქნება, ხო? ეს პრემიები არ იქნება. ჩემი ცოლი ჩამოდის. ხვალ იქნება საღამოს. ხოსაღამოს მერცალია. მერცალია ბატონო ზურა, მერცალია ხოსაღამოს პრემიები საღამოს.
რა გინდა შენ რაც თუცა თუ თუ გდება დაჯექი დაცო მაგ კი ბატონო მე მუშაო პრობლემა არ არის პასუხობ ზარებს ზარები შემოდის მე პასუხობ მიხედა საქმეს კი ბატონო კი ბატონო ზურა ხვა გადადებ ყველაფერს საქმეს და სადმე ჩამოსხდეთ კაი აიე კაი შენ არცალია დიახ არცალია ხოლ არცალია მიხედეთ საქმეს 1-4-4 გისმენთ ალო ალო გამარჯობა ქალბატონო საშვირო წამართვა თუ შეიძლება რა აიცით ჩვენ საშვებს არ ვართმევთ ბატონო ჩვენ საშვებს გავცემთ ხოლო ისე თქვენ რა გითხარით წამართვით რა გეხვეწები საშვირ აქ რატომ ბატონო რატომ ქალბატონო და გამოვდივარ ყოველ დღე 9 საათზე ღამე და დილის 5 საათამდე დავბოდიალობ და დავბოდიალობ რა ვიცი აღარ ვარ წამართვით რა საშვირა შეგიძლიათ რომ არ გახვიდეთ ბატონო ამ დროს ანუ ლაბარაკო სადან უნდა გავიდე გასო მთავრობა მაჩუკა საშვი ამნარი პატივი იმცადა სადან გავიდე უმატურები ხართ აბა რა ხარ სადან გავიდე так ай ზეგან უბრალოდ რო იყო შემოსული რა ხვალ საღამოსთვის კარგი ფაზდაკლების ვიპოვე 8 პერსონაზე კანჭი 8 პერსონაზე რა თმინდა ბექა ანუ ერთი შენ და 7 იმას ეგ უშე კუჩრო გიყო ხო ეხლა უცებს გავაკეთე პასტა მოთხოვს პასტა ჩაი ისა 5 ხო მეტყვიდავე 5 6 ხო ზეზვა 5 16 ხუთი და 16. ისა ფოეხლა საშვი. ერთი წამი რა საშვი თუ შეიძლება მიბზანე. არა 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 ვერ დავშვი საშვი. მიბზანეთ ხო არ გამოდის ხო? აი და სხვაგან მოს. ისა არის თუ გადახა 154 კიდე? მიბზანდით. აი კაი. აუ ეს ტელეფონი კიდევ არ ჩერდება რა. 1-4-4 გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. გამოძახება რა მისამართზე და რომ მივიდე საშვი მჭირდება. აა გამოძახება, ანუ ექიმი ხართ? რა რაღაც ვაჩიკე. ანუ? აღზნებული კაცი უნდა გადავარჩინო რა. აა, გასაგებია. აგი პირადი ნომერი მითხარით? მაგას ვერ გეტყვი შემიძლია, მარტო ფოტოები ჩაგიყარო და პირებებიც პირადში რა. კარგი, ჩამიყარეთ და მე საღამოს გადმოგირეკავთ მე თვითონ. აჰა. ეს ახლა უცებ იქნება. უცებ პასტა ისე კომპიუტერში ჩატ. ეს ახლა გეტყვი. ჩაწერ გია ჩაწერ. გია ჩახუხაშვილი ჩაწერ ჩახუხა საშვი გამოწერ. საშვი გამოწერ ეხა. შენი წახვა თუ მე გაგიყვანო ეხა ბოლო ბოლო. საშვი მე მიბზანდი რა თუ შეიძლება რა. ა ვერ გამოწერ? არ შენ ვინ შემოგიშოთ საერთოდ აქ? მიხედეთ რა დაცა. კაი. მიხედეთ რა ეს კაცი. 154 არის კიდე აქ კიდე. არის ხო მიბზანდი და განაცხადე რა სამის რა. ალო 9 გისმენთ? რა 9? ანუ 1-4-4 ჯამში 9. ხა მომისმინე ხუმრობისთვის არ მცალია, გენაცვალი საშვი მინდა. აა მეც ბევრი რამე მინდა ქალბატონო, მაგრამ სადაა ეგრე? ხა ცოტა სერიოზულად მოიქეცით გენაცვალი, როგორ ემსახურებით მოქალაქეს? თორე რას იზამთ რა? რას გიზამთ და შენ კუბოს დაავდგარეთ? აა არ დაასრულოთ ქალბატონო, არ დაასრულოთ, ძალიან ხო თქვენი საუბარი იწერება და ხო თქვენ დაასრულოთ თავის ძალა. ხო და მოასმენინე თქვენს უფროს როგორ მასუხობთ? ქალბატონო, თქვენ ვერ გამიგეთ, თქვენი საუბარი მარტო თქვენი საუბარი იწერება, წარმოიდგინეთ რა არ ადეკვატურად გამოჩნდება ეს ყველაფერი. საშვი მინდა, სახუმარო დარმცალია, კუბო დავდგი, თქვენი უფროსი სად არის? ხდებით ხო? კარგად იყავით. ხო, აუ ეხლა უცებ გია. ისა რომელი გინდა? შაგვრემანი. შაგვრიმან თქვენ ხართ? აა, ქალი, ხო. მოიცა შაგვრიმან, აი შაგვრიმან. აი თქვენ, ხო, შაგვრიმან. კი. ესა სიმაღლე? სიმაღლე კი, აბზენტუდე 170 იქნება 170. კი ბატონო, კი. კაი, წამოდი გენაცვალი. ვაიმე, გაწიეთ ახლა ხელები და გაბრძანდით აქედან რა. აა, არ გამოვა? არა. არა, ვარა კი, არა, არ მოდი, სამოდი, ხო. სხვაგან მიდი რა ხდება, ხო, რა იქნება, ხო. საშვი არ გამო, ხო? არც საშვი, ხო? იბზანდი, ხო. კაი, კაი, კაცო, სად არის? რეზო. კაი, ხო, დასო, კაი. სად არის ის კაცო? რა თუ შესაძლებაზე როგორ გამოს? აა 1-4-4 გისმენთ? დიახ, რჩემის და დაგეხმაროთ? დიახ. აა მაგალის ნომერი? კი ბატონო, საშვი. დიახ. კი ბატონო. დიახ. არა, ვერ მოგცემთ საშვს, ვერ მოგცემთ. ნომერი მითხარით. კი ბატონო. დიახ. კარგით, ნახვამდის. კაცრად გაფრთხილებთ ყველას. კაცრად გაფრთხილებთ. საშვი არ მიცეთ არავის. გაიმეორეთ. საშვს არ ვაძლევთ არავის. ახლავე გაიმეორეთ. არავის არ ვაძლევთ საშვი, არავის არ ვაძლევთ. გადაადგილების უფლებას არ ვაძლევთ არავის. გაიმეორეთ. უფლებას საშვი არავის. გადაადგილებას საშვი არავის. გაიმეორეთ? დიახ. ბიჭო, ბექა. ხო, ბატონო ზურა.
მიდი რა საშვი გამიკეთე რაღაც. კი რა პრობლემა, ნომერი მითხრა. რატომ იკეთებ საშვი? რატომ იკეთებ საშვი? ხო გითხარი არ გამიკეთე საშვი? არავის საშვი. ხო გითხარი არავის საშვი არ გაუკეთე. გადაადგილების უფლება საშვი არავის. ხო გითხარი? დიახ. არავის საშვი არ გაუკეთე, დავხურავ აქაურობას. გაგაგზავნ სამსახურიდან. დავკეთავ საერთოდ. არ დამენახოთ აქ მოსულები. აუ ამარა შეჭამა რა ტვინი რა მართლა წავალ რა რომელი საათია ვაშო 9 ხდება 9 ხდება მაშინ უნდა წავიდეს რომ კი ისე წასვლა აუ მაგრამ 9 თუ ხდება საშვი საშვი რო არ გქოს მოიცა დავრეკავ ეხა საშვი ერთი წუთი რა ნომერია მაგათი 1-4-4 გავიდა წავედით ხო აუ არავინ არ პასუხობს აი ნახე რა აუ ზარი შემოვიდა ერთი წუთი აი 1-4-4 გისმეთ დიახ რის შემიძლია დაგეხმაროთ. უკაცრავად რომ საშვი მინდა რა თუ შეიძლება რომ მომცეთ. დიახ მანქანის ნომერი მითხარით LM595ML. ისიც არის ამ ნომერზე არ გაიცემა მანქანის ნომერი. რას ხვი არ გაიცემა კაცო სამსახურში ხო არ დაჭები. ბოლო რა არის რაღაცა გამოიგოთ. ძალიან ხო ნუ ხვენი ხარ რა თქვენი საუბარი იწერება. რა საუბარი იწერება თქვენი უბრუნდება რა. თუ შეიძლება უბრუნდება მან დაგლაპარაკეთ. ისიც რას გეტყვი შენ ამოგეკითხე მაგრამ